საკუთარი აზრის გაკერპება. ადამიანი რაღაცას ფიქრობს და სხვის აზრის მოსმენის არ უნდა. გაგონებაც კი არ უნდა, რომ რატო არ უნდა ისე სამპარტავნების ამბავი. ფიქრობს, რომ მე უფრო კარგად ფიქრობ და ვამბობ, ვიდრე სხვა ადამიანი. პატრიარქი კი ნახეთ რას ამბობს. ეს არისო კატეგორიული აზროვნება, როდესაც ადამიანი რაღაცას აიხირებს და გონია, რომ მარტო ის არის მართალი. პატრიარქი ჩვენ გვეუბნება, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ანალიტიკური აზროვნება. ანუ რა? ანალიზი რო გააკეთოთ, აი დავშოთ ერთს მოუსმინე, მეორეს, მესამეს, მეოთხეს. ეგ იმას კი ანიშნავს, რომ იმ ოთხი ჭკუაზე იარო, არა? შენ ჭკუა და გონება გაქვს, მაგრამ მოუსმინე, იქნებ რას ამბობენ. მე იქიდან გამოიტანო შენ საუკეთესო აზრი. მაგრამ ჯერ უნდა მოუსმინე. მაგრამ ზოგჯერ ადამიანი და არა ზოგჯერ, ამ ხშირად არ უსმენს. აი მაგალითად ვიღაც დაიწყებს ლაპარაკს, რა ქვია? სალომე დაიწყებს ლაპარაკს. ვიღაცა აჩერებს, სალომე ბოდიში უნდა გაგაწყვეტინო და თვითონ ამბობს რაღაცას. ეგ იცი რა ზგავს, აი რო გააწყვეტინო საუბარი და მე 1-5 წუთის მეერო უთხარ რომ ბოდიში სალომე წეღარო საუბარი შეგაწყვეტინო, ეგ სხვა რამე. მაგრამ აი ბოდიში უნდა გაგაწყვეტინო, იცი რას ნიშნავს? ბოდიში უნდა გამოვეკანო და გეძახო წაგაქციო. ანუ წინასწარო ბოდიში მოუხალო და მე რო დააშავ. ის კი არა რომ ბოდიში რო შემთხვევით მომივიდა დაგეძახე და წაგაქცი, არა. აი ბოდიში მარე ხა თავში ხელი უნდა წამოგარტყა, სწორია? როდესაც ერთი ადამიანი მეორეს ეუბნება ბოდიში უნდა საუბარი შეგაწყვეტინო, ეგ სულ მინიმუმ ნიშნავს რომ თავხედია. და მეორე, ახლა ცოტა უხეშად თქვი, მაგრამ ატარებს ამ თავხედობის ნიშნავს. მეორე ამპარტავანი. ანუ რას ეუბნება? შენ რასაც ლაპარაკობ, ეგ არ არის მნიშვნელოვანი, შენ აზრზე არ ხარ, ეს ლაპარაკობ, შენ გაჩერდი, ახლა მე უნდა ვილაპარაკო. და სოლომონ მძენი კი რას ამბობს? მოუსმენად პასუხის გაცემა სიბრიყვეა და სირცხვილია. ანუ თურმე ვინც ესე აკეთებს, რომ ერთ შეაწყვეტინებს საუბარს და ეტყვის ბოდიში უნდა გაგაწყვეტინო და მე თვითონ იწყებს თავის ბძნული აზრების ფქვევას, ეს ბრიყულად იქცევა და სირცხვილია ესეთ საქციელი. ჩვენი პრობლემა ის კი არ არის, რომ ლაპარაკი გვეშლება. ჩვენი პრობლემა ისაა, რომ მოსმენა არ ვიცი. უნდა მოუსმინო ადამიანს, იქნებ რას ამბობს. ზოგჯერ ადამიანი დაიწყებს რაღაცის ლაპარაკს და შენ გონია უკვე ყველაფერი იცი, რაც ბოლოშიც უნდა ეთქვა. და შენ აწყვეტინე. ეგ არის აზრის გაკერპება, საკუთარი აზრის გაკერპება. და ეგეც დამღუპველია.